არის თუ არა საშიში რიკოთის უღელტეხილზე გადაადგილება. შოვის ტრაგედიის შემდეგ ეს კითხვა ხელისუფლების განსაკუთრებულ გაღიზიანებას იწვევს. ინფრასტრუქტურის მინისტრი პარალელების გავლებას ამ ორ მოვლენას შორის არასწორად მიიჩნევს. ოპოზიცია კი კონკრეტულ მტკიცებულებებზე დაყრდნობით მიუთითებს, რომ შესაძლოა რიკოთზე სამუშაოები არასათანადოდ შესრულებულიყო. გარდა ამისა, ფაქტია, პროცესი გაჭიანურდა. რა კითხვები აქვთ ხელისუფლების ოპონენტებს და როგორია პასუხები? სოფოვარბიაშვილი მოგვიყვება. Ях კითხვები ოპოზიციის წარმომადგენლებს აქვთ ბევრი, მათ შორის ისინიც, რომლებიც ახლა შენ ჩამოთვალე, მაგალითად სამუშაოების გაჭიანურებასთან დაკავშირებით, იმ კომპანიებთან დაკავშირებით, რომლებიც ასრულებენ ამ სამუშაოებს და რომელთა მიმართაც ბევრი კითხვა არსებობს, მათ შორის სანქციებასთან დაკავშირებით, ასევე სამტრედია გრიგოლეთის ჩავარდნილ გზასთან დაკავშირებით მაგალითად. და ინფრასტრუქტურის მინისტრი არის დაბარებული პარლამენტში კომიტეტის ხდომაზე და სამინისტრომ გამოუგზავნა წერილი საპარლამენტო პოლიტიკურ ჯგუფ ევროოპტიმისტებს, კონკრეტულად დეპუტატ ხატია დეკანოიძეს, და ეს წერილი და პასუხები, რაც მიიღეს სამინისტროსგან ამ ჯგუფის წევრებისთვის, არ არის საკმარისი. და ამ ევროოპტიმისტების ჯგუფის კიდევ ერთი წევრი რომან გოცირიძე ამბობს, რომ მაგალითად სამინისტროს უნდა სწოდნოდა და გათვლა ჰქონოდა იმაზე, რომ მეწყრული პროცესი შეიძლება განვითარებულიყო, რომ სამტრედია გრიგოლეთის გზა, რომელსაც სამინისტროს თქმით ახლა სწავლობს ექსპერტიზის ბიურო, შესაძლოა ძალიან დიდხანს გაიწელოს და ასე შემდეგ. მოკლედ, პასუხები ოპოზიციის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ საკმარისი არ არის და სამუშაოები, რომლებიც შესრულდა რიკოთის უღელტეხილზე, არ არის სათანადოდ შესრულებული და ეს პრობლემებს უქმნის როგორც მოქალაქეებს, ასევე ბიზნესებს, რადგან ძალიან ბევრი ფაქტორი, ასობით ათასი ტრეილერი შემოდის რიკოთის უღელტეხილზე და მათ გადაადგილებაზე ექნებათ პრობლემები. გუშინ მოვისმინეთ, ძალიან ბევრი სიცრუე, აბსოლუტურად დაუსაბუთებელი და უსაფუძვლო ბრალდებები, ცილის სამება. ასეთი ტიპის კამპანია მანამდეც იყო, მაგრამ შოვისტიკის, ასე ვთქვათ, რაღაც პარალელების გავლენა არის აბსოლუტურად, რა თქმა უნდა, უსაფუძვლო, მაგრამ აბსოლუტურად მიუღებელი. ხდება ჩვენი მოსახლეობის ხელოვნურად დაძაბვა, დაშინება, შეშინება, რაღაც თუმცა მეწყული კერები აღმოჩნდა, თუ აღმოჩნდა, რაში დაიხარჯა 60 მილიონი, როდესაც დაპროექტებისას ამოდენა ფულს იხდის სახელმწიფო, თუ ახლა გაიგეს, რომ იქ მსგავსი მშენებლობების ჩატარება ამ ფორმით იყო შეუძლებელი, წარმოგიდგენიათ, ხა ექსპერტიზა როდის დამთავრდება და შემდეგ რა გეგმებს დასახავენ და როდის დაიწყება მშენებლობა. ეს დაუმთავრებელი მილიონები ჩაყრილი და გაპლანებული სამტრედია გრიგოლეთის გზა გახდა მეორე სურამის ციხე. 20 მილიარდი და ხარჯა გზებზე მხოლოდ ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ. და რა შედეგი მივიღეთ? ძალიან კარგად გამოჩნდა. გაიფლანგა ფული და ამ 20 მილიარდიდან ძალიან დიდი რაოდენობა თანხისა ქართულ ოსტებთან დაკავშირებული ბიზნესის, ასე ვთქვათ, ჯიბეში აღმოჩნდა და მათ შორის ქართულ ოსტების საარჩევნო პოლაბაში. ამიტომ არიან გადაფარებული იმ კომპანიებს. ეს შეეხებოდა საექსპერტო დასკვნებს, თუ რა ტიპის სამუშაოები გასწია ინფრასტრუქტურის სამინისტრომ, თუმცა არაცერთ შეკითხვაზე პასუხი არ მიგვიღია, რაც ადასტურებს იმას, რომ საქმე გვაქვს სამსახურეობრივი გულგრილობასთან, ვინაიდან ჩინურმა კომპანიამ კონკრეტული ადამიანების სახლები ფაქტობრივად დაანგრია. ჩამოშლილია ახალი ინფრასტრუქტურა ჩქაროსნული გზის. მოვისმინეთ მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ აგრძელებენ სამუშაოებს, თუმცა ხედავთ, რომ 130 დღეა ჩვენ თანამოქალაქეებს არ შეუძლიათ თავისუფლად რიკოტზე გადაადგილება. მეწყედები არის ჩამოწოლილი, ხო? ყოველდღურად ამის საშიშროება არის. 7 საათის შემდეგ გავლა შეუძლებელია და ასე შემდეგ, ხო? ეხლა პრობლემური არის, ეს ფაქტია. ისიც ფაქტია, რომ როდესაც სამუშაოები ჯერ 2 წლის წინ უნდა დამთავრებულიყო და გახსნილიყო მაგისტრალი, მე 2020 წელი ითქვა. ეხლა 24 წელი, ესეც ფაქტია, რომ 24 წელსაც ეს ვერ მოხდა. ყოველ წუთას რო რაღაცა ინგრევა და ჩამოიშლება, საფრთხის შემცველი აბა რა შე და რატო ხდება ეს ყველაფერი? იმიტომ რომ არ არის კარგად დაგეგმილი, არ არის კარგად შესრულებული. Ч
ჩვენ მოვისმინეთ ინფრასტრუქტურის მინისტრის პასუხიც და ის ცრუ ინფორმაციას უწოდებს ამ კრიტიკას და კითხვებს, რაც არსებობს სამინისტროს მისამართით რიკოთის გზასთან დაკავშირებით და ის აპირებს, რომ დღეს 6:00-ზე ვრცელი პრესკონფერენცია ჩაატაროს ამასთან დაკავშირებით და გასცეს ამ შეკითხვებს პასუხი. თუმცა სავარაუდოდ ამ ინფორმაციას, რაზეც ის ილაპარაკებს, ჩვენ უკვე გამოვითხოვეთ ეს ინფორმაცია გზების დეპარტამენტისგან, ფორმულას მოაწოდეს მათ ეს ინფორმაცია და სამინისტროში ამბობენ, რომ საავტომობილო გზების დეპარტამენტის ცნობით გარკვეული მონაკვეთების მშენებლობა წელს დასრულდება, ხოლო მთლიანობაში გზის გახსნა მომავალ წელს იგეგმება. საავტომობილო გზების დეპარტამენტში ამბობენ, რომ ამ ეტაპზე ჯამში 4-ვე მონაკვეთზე სამუშაობის 83%-ია შესრულებული, სულ შენდება 52 კილომეტრამდე გზა, 97 ხიდი და 51 გვირაბი. ამ დროისთვის გაჭრითი სამუშაოები 7 გვირაბზე მიმდინარეობს, 51 გვირაბიდან 44 უკვე გაჭრილია, საიდანაც 12-ზე მოძრაობა გახსნილია. პარალელურად მიმდინარეობს სამუშაოები ხიდებზე, სადაც 97 ხიდიდან 79 უკვე აშენებულია, ხოლო 22 დასრულებული ხიდით ავტოტრანსპორტი უკვე სარგებლობს. მიმდინარეობს კიდევ 13 ხიდის მშენებლობა, ჯამურად 5 მილიარდი ლარის ოდენობის ინვესტიცია არის ჩადებული. თუმცა ამაზე სავარაუდოდ მინისტრი ილაპარაკებს ამ ცალ კონფერენციაზე, როგორც გითხარით, თუმცა ამ ინვესტიციების დახარჯვასთან დაკავშირებითაც აქვთ ოპოზიციის წარმომადგენლებს კითხვები. ისინი ამბობენ, რომ გარკვეულ კომპანიებს ქართული ოცნება ხელს აფარებს, რომლებიც არიან ჩართული კორუფციაში, რადგან ამ კორუფციული გარგებებიდან მართველი პარტია თვითონაც სარგებელს იღებს.